მოგესალმებით მეგობრებო. თუ Google-ის აპლიკაცია თქვენთანაც განუწყვეტლივ ჩერდება, შეგიძლიათ ვსადოთ რამდენიმე ხერხი, რომელმაც ჩემ შემთხვევაში იმუშავა. მოდით მივესალმოთ ჩვენი არხის ორ ახალ გამომწერს, გიომ სუქნიშვილსა და გიგა რუხაიას. მადლობა მეგობრებო არხის გამოწერისათვის. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. პირველ რიგში შედით ტელეფონის პარამეტრებში, შემდეგ აპლიკაციებში და მოძებნეთ Google-ის აპლიკაცია. შედით განყოფილებაში Storage and Cache და წაშალეთ ქეში და დატა. გაითვალისწინეთ, რომ სხვადასხვა ბრენდის smartphone-ებზე პარამეტრების სახელები განსხვავდება, თუმცა პრინციპი მსგავსია. შეგიძლიათ ასევე დააჭიროთ Force Stops და გამორთოთ და ჩართოთ აპლიკაცია. ასევე შედით Play Store-ში, მოძებნეთ Google-ის აპლიკაცია და დააჭირეთ uninstall-ს. ის წაშლის აპლიკაციის ბოლო განახლებას. ამის შემდეგ შეგიძლიათ გადატვირთოთ თქვენი smartphone-ი. თუ ამ ყველაფერმა არ გამოსწორა პრობლემა, ისევ შედით ტელეფონის პარამეტრებში, შემდეგ აპლიკაციებში და მოძებნეთ ეს სამი აპლიკაცია. მათაც წაუშალეთ ქეში და დატა და შემდეგ გადატვირთეთ ტელეფონი. მედია თქვენს გამოგადგებათ აღნიშნული გზები და პრობლემა თქვენთანაც გამოსწორდება. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. მადლობა ყურადღებისთვის.